მოხმაურიანი განხილვა ქუთაისის საკრებულოს დარბაზში ამჯერად არა საკრებულოს ხდომას, არამედ დეპუტატების სამოქალაქო სექტორთან შეხვედრას მოჰყვა. ისინი ბოლო დღეების ქუთაისში ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ საკითხად გცეულ ნანა კოსტავას მიერ გაკეთებულ Facebook განცხადებას მსჯელობდნენ. ხომისინეთ თქვენ რა გინდა და თქვენთვის უცხო აზრი მიუღებელია ესა თქვენი დამოკიდებულება. სასაცილო თქვენ ახალ, ეხა ვერ გამიგე მე. ეს დებატებისთვის თუ არა ვართ რაღაცა პოლიტიკური. აქ არის შეფარვითი ელემენტები და თქვენ ასე აბულიგეთ, გამოუცხადეთ ომი პიროვნებად. მე ეხა აი აკაკი რა პოლიტიკურ ტრიბუნაზე ვარ ხა შედაგოს. მე აქ ვიყურებ პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდა. პრობლემის მე საბოლოო ნანას ეძიცავი ნანას საკითხის მიმართ რადიკალური პოზიცია კიდევ ერთხელ დააფიქსირა საკრებულოს თავმჯდომარემ. მე მიჩნევი აბსოლუტურად მის ამ ყველაქმედებას და ალბათ ის გავა ფრაქციიდან. არ ვიცი, არ მაქვს პასუხი. თუ ის არ გავა ჩვენი ფრაქციიდან, მე მასთან ერთად არ ვაფიქებ მუშაობას ფრაქციაში. საერთო აზრი გვაქვს მასთან დაკავშირებით, რომ მას ნამდვილად არ უნდა ქონოდა თანამდებობა ამ ყველაფრის ფონზე, მაგრამ ჩვენ აღარ აქვს სხვა ბერკეტი. კამათი საკრებულოს დარბაზიდან სათათბირო ოთახის გარეთაც გაგრძელდა. მაგრამ მას უცხადებ მორალურ ხარდაჭერას, იმიტომ რომ ის არის მართლმადიდებელი, ეს თქვენი კომენტარია. და იმიტომ რომ მას მოწუნე გაბაზონია, ჩაიდინა და თვლის თვითონ რომ ცოდვა ჩაიდინა, მე ვთვლი რომ ცოდვა ჩაიდინა და თუ თვითონ ამას თვლის რომ ცოდვა ჩაიდინა, მოწუნეა მართლმადიდებელი და ეკლესიაში უფრო კარგად მოინანიებს იმას. ეს კაბინეტი რაშუაში ეკლესიასთან. სამოქალაქო აქტივისტების მოთხოვნა უცვლელია ქუთაისის საკრებულოს წევრმა კუთვნილი მანდატი დატოოს. დღეს ისინი ამ პოზიციაში საკრებულოს წევრების მხარდაჭერასაც მოითხოვდნენ. ნანა კოსტოვას მორალური მხარდაჭერაა ეს, რაც მას არ ეკუთვნის არც ერთ ვარიანტში. ჩვენ ვიცით, რომ ეს ადამიანი ამ ადგილს არ უნდა იკავებდეს და საკრებულოში ქუთაისის არ უნდა წარმოადგენდეს და ასევე ვიცით, რომ თითოეული საკრებულოს წევრის დამოკიდებულება ამ საკითხზე არის არანაკლებად მნიშვნელოვანი, ვიდრე ნანა კოსტოვას პოსტი. სამწუხაროა ის, რომ ქუთაისის საკრებულო ვერ ხსენს ჩვენ პასუხს, უნდა დაუჭირონ, უნდა მიიღოს თუ არა ნანა კოსტავამ გადადგომის, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება. თავდაპირველ განცხადებებში საკრებულოს თავმჯდომარის განცხადების შემდეგ დეპუტატები ერთხმად ამბობდნენ, რომ ისინი ეთანხმებიან საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებას და იზიარებენ, რომ ნანა კოსტავამ დატოვეს საკრებულოს თომა, მაგრამ ჩვენი შეხვედრის ბოლოსკენ ცალკეულმა დეპუტატებმა გამოთქვეს მოსაზრებები, რომ ნანა კოსტავას უნდა მიეტოვოს მისი ბოდიში საფუძველზე დაშვებული შეცდომა, რომელზეც ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება ძალიან ცალსახად ვთანხმდებით, რომ მან უნდა ააგოს პასუხი პოლიტიკურად, რაც იმას ნიშნავს, რომ მან უნდა დატოვოს საკრებულო. დეპუტატებმა ყურადღება ორგანულ კანონზე გაამახვილეს, რომელიც ნანა კოსტავას როგორც დეპუტატის მანდატს იცავს. ის პათოსი, რომელიც ამ განცხადებაში დევს, მისი პოლიტიკური პოზიციები ჩემთვის, ირაკლი შენგელიასთვის არის მიუღებელი. ინსტიტუციებმა, საკრებულომ, გენდერულმა საბჭომ ამ განცხადებებს და კონკრეტულად ამ პოლიტიკოსის მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს გაცა ქმედითი გადაწყვეტილებებით პასუხი. ეს პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, გარკვეული პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან და ასევე პოლიტიკური ინდივიდების მხრიდან არის საფრთხე გამოყენებული იყოს მათი ინტერესებიდან გამომდინარე. მე ფიქრობ, რომ ისინი ძალიან კარგად მიხვდნენ ჩვენს პოზიციას და ყველამ კარგად დაინახა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვემიჯნებით ამ პროცესს. თუმცა ის, რომ ისინი ითხოვდნენ, რომ ცალსახად ყველა სათითაოდ დაგვეფიქსირნა პოზიცია, რომ ნანამ დატოვოს საკრებულოს მანდატი, ეს არ არის საკრებულოს წევრების კომპეტენცია, არც არავის კომპეტენცია გარდა ორგანული კანონისა. შეთანხმება ვერ შედგა. სამოქალაქო აქტივისტები უცვლელი მოთხოვნით პერმანენტულ აქციებს აანონსებენ.